Mi var şey bu araçlarım. Ormuz'a otuz sonuçta bir tane program işte PHP developer. Kriminal tabii. Kim tabi bu bar konuya araç olmuş. Artık kriminal bir şaka mı var? Kim sakız değil. Şiir yapıyor değil mi? Administrasyonu şamakta da arkadaş geldi gitse bak. Bir adı mekhara bir sürü suçkoyu çişe denildi. O yüzden artık gram imari kuanız gama. Kartı olmam, kartı yürülemem gama şamakta da uva pelatiyon olmuş. Sadece artık öyle. Saç diyor, suç diyor, kuanlar kutu bir kahve daha kahve bu program ve program ile bit PHP development dedi. Bu bir tane daha kahve var bu şahımdı. Etteta edi kompani yaşayım. Normal çıkın ya program bu produkt hepsi. Çem kılışı gayi ara. Sasa martı sak bir sarmıyor bir sistem. Ramlika çende bu gün mega masa martlayız. Çem kılışı gayi ara. Dokument buruyuz. Elektronla sistem hep bana etti yıkot. Daha istalire bulda. Bu şahımda prezident administrasyon yaşayım. Çantada suç ministroşi, mi aprobte pis menajeri vikavi. İro eset droz. Piyaro prokurori, 15 წელი წაცით ხოლდა თავიდან. Და შემდეგ დიცუ გავნათ დამიკლო 5 წელი. ხართუ არა საფრთხე საზოგადოებისათვის, ეს არ ამში არის ინტერესი. ავს მათოქება დედა, რომელიც არის ასაკში, ერთი სული მაქვს რომ ცოცხალს მიუს რო იმდენ რა საკმაოდ ასაბოვანია. Çem kovuluyoruz. Hey, sonra da mı geçen de böyle duvarı şişit, prosedürü kaldı. Kadar hamba vidam kutuba, rugular iş. Çün abkazeti dandı ya, kazeti nemsiro nemsi ya, işte artık mongoliye gus. Mekla, telistoriya da anisetti ya, çöniro. Bir mongoliye ro damı gopa, çem mongoliye bir miyoda. Bavşu ya kaldı. Bir de davşu ya, çöştü, vezevdi, bavşu, gamizardım, misafirzedim. Tramedi dris moyo anet datu patara ratsnairat bavshuvidan chvianur da sulai tsignebi aindersevda tsignebi is masarlebeli iqo misi da tosiro telisrudeba ekhla khoti drero verzlevdi khoti tseli kavzeli mirchimishvili ar minakhoshev arts mas aksuruli arts mento me kulis na operatsiy var da tsamtsarian ganvitsdia mdgomareobas სიკვდილის ტოლფასი იყო იმ დღეს ის როცა მე ეს გავიგე ასე რომ პირველად ამერიკა გოდანის მერვე საპრობილეტა და მირეკავს და ვერ ამოიღო ხმა ხმა ვერ ამოიღო და მეც ახლა ვენერგული რა თქმა უნდა პირველად უნდა გავიგონო ჩემი შვილს მომსას ხუთი წუთით მე ფტოებდი ყურადღებოდა რა დედაო ნაცხენი ხარო ჩემზე ომთხრა და აი ბაბუში მეწოდა მე თვისა და ჩემი შვილი. ხო და ეხლა როგორ ვაწყენი ნუ მეთქი და რა დედა რა ყველაფერი ხდება მეთქი ცხოვრებაში და ვითომ ასე მაგრამ აქ თქული მისკრება. მახსოვს ის პირველი რეაქცია მამაჩემმა აი ეს მეორადი პენტიუმ 1 არსებობდა მაშინ 90-იან წლებში და მოაქვს ეს დათო სიხარული. ჩაიკედა ეს ყველაფერი მე გამოვიდა ეს ყველაფერი ისწავლა თვითონ დაიწყო პროგრამისტად მუშაობა ამ უკანონო პატიმრობის ისტორია მინდა მოკლედ მოგიყვეთ 2016 წელს კანაფის თისის შენახვისთვის ადამიანი დავაპატიმრეთ და 10 წელი მიუსაჯეთ 2018 წელს კანაფის ლეგალიზაცია მოხდა და კანაფის პროდუქტების ამ ქვეყანაში 5 წელია გასული და ეს ადამიანი კიდე ციხეში ზის. კიდევ 5 წელი უნდა გაატაროს ციხეში. იმ პროდუქტის შენახვისთვის, რომლის მოხმარებაც ლეგალურია. მე შემირცვენია ის სასამართლო, შემირცვენია ყველა მოსამართლე, რომელიც ამას ეგუება. რომელიც ეგუება იმას, რომ 10 წელი პროგრამისტი, რომელსაც არასოდეს არაფერი არ დაუშავებია, რომლის მიმართაც არ არსებობს კანონდარღვევა, რომელიც საკუთარი მოხმარებისთვის კანაფის პროდუქტს ინახავდა და ამის გამო 10 წელი მიუსაჯა. მურუსიძე და ჩინჩალაძე კი არ არის ამ სასამართლოს პრობლემა. ის იდეა, რომელიც არის გამეფებული და რომელიც ამ ქვეყნის საუკეთესო შვილებს 10 და 15 წლით კეტავს ციხეში. სრულიად უმიზეზოდ, არგუმენტის გარეშე და ბოლოს მე მინდა საქართველოს პრეზიდენტს ვთხოვო რომ ყურადღება მიაქციოს ამ საქმეს, რომ დაეხმაროს დედას, რომელიც ჩულცელოდება. ხო არის
დაწერილი კანონის გარდა დაუწერელი კანონის ხო არის წმინდა ადამიანური კანონი რაღაცა ხო რომ რაღაცა წარსულს გადახედი ან ადამიან ხო აი რო ასამართლე უნდა შეისწავლო ეს ადამიანი ამდენს რო უშჯი ესე იგი 40 წლის კაც უშჯი 10 წელს მოსვე მისი ცხოვრება всё წავიდა უკვე ეს წლები და ისა და მეტი რო გამოვთქვათ 50 წლის იქნება და ესე იგი ცხოვრება წაშლილია მისი და მე სადავხდები მას მაგრამ მაინც